საარჩევნო კამპანია აქტიურ ფაზაში შედის. შეხვედრები ამომრჩეველთან და დაპირისპირება აქტივისტებს შორის. ხელისუფლება წინა საარჩევნო დაკავებებზე მორატორიუმს აცხადებს. რა შეცვლის მთავრობის გადაწყვეტილება და რა მოლოდინი აქვს ოპოზიციას. მე მინდა გამოვაცხადო მორატორიუმი. ეს არის კლასიკური ფარისეულობა მთავრობის მხრიდან. ის განცხადება აჩვენებს, რომ თურმე მართლები ყოფილვართ, როდესაც წინა საარჩევნო გარემოს არანორმალურობაზე ლაპარაკობდით. რა შემთხვევაში იტყვიან სამართალდამცველები უარს საზოგადოებრივი წესრიგის დამღოვი აქტივისტების დაკავებაზე? თუ კი უკიდურესი აუცილებლობაა და გარდაუვალი შემთხვევა, მხოლოდ ამ მომენტში იქნას გამოყენებული დაკავება. ოპოზიციაში ყოფნა არ ნიშნავს ინდულგენციას, ოპოზიციაში ყოფნა არ ნიშნავს იმუნიტეტს რაიმე დანაშაულის ჩადებისა. მართველი გუნდის კანდიდატი დავით ნარმანია მინისტრის პოსტს ტოვებს და თბილისის მერობისთვის იწყებს ბრძოლას. მე დედაქალაქში დამჭირდება, ამიტომ ამ ნივთს ვერ დავტოვებ და მიმაქვს დედაქალაქის მერიაში. საქართველოს დემოკრატიის მორიგი ტესტისთვის ემზადება. ვინ დააკვირდება ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებს და ჩამოვლენ თუ არა საქართველოში ეუთოს მონიტორები. შეიძლება ოდირმა არ გამოაგზავნოს გამოდამკვირვებლები, რადგანაც ეს არის ადგილობრივი არჩევნები და ეს არ შედის მათ კომპეტენციაში. ასეთ პირობებში, რა თქმა უნდა, არ არის გასაკვირი, რომ ქართულ ოცნებას არ სჭირდება ეუთოს თვალები და ყურები, ასე რომ ვთქვათ, ამ არჩევნებზე. საქართველოს კვლავ არჩევნების მოლოდინში იუსტიციის მინისტრი თეა წულუკიანი, მართველი გუნდი ოპოზიციის პირისპირ და სამოქალაქო სექტორი. დისკუსია არჩევანში.